დღეს მაქვს ძალიან კარგი ვიდეო, იმიტომ რომ დღეს მაქვს აბა თუ გამოისვათ რამდენი ამანათი? 9 ამანათი. 9 რატომ არ მკითხოთ, იმიტომ რომ ვიდეოს გადაღება დავიწყე, ერთი ცალი გავხსნა, თუმე არ ვიწერდი. ამის მოხსნა დამავიწყდა ობიექტივიდან. მაგრამ შემიძლია გაჩვენოთ რა ამოვიდა. იმ ამანათში რომელსაც ვხსნიდი, ამოვიდა პასტა, ესეთი კალამი, საწერი კალამი, მოდი ქართულად ვიმეტყველოთ, რომელი მხრიდანაც გინდათ იხსნება, იმიტომ რომ მაგნიტებისგან არის აწყობილი, ანუ სულ მაგნიტებია. ეს ყველა დეტალი მაგნიტია. ამას მოხსნი, ამასაც მოხსნი და რა ვიცი, თავიდან ბოლომდე მაგნიტებისგან შედგება. თუ გინდა რაღაცა ნაწილები აქვს კიდე აქ, ბურთულები და რაღაცები, იმას ანაცვლებ შუაში, ზემოთ, ქვემოთ. მაგალითად ეს თავი შეგიძლია მოხსნათ და ბურთულა დავამაგოთ მაგის ნაცვლად, აი. და იქნება ბურთულა. ნუ სათამაშოა რა. ორიგინალური კალმის შუქება თუ გნებავთ ვინმესთვის, ეს ყველაზე კარგი საჩუქარია ჩემი აზრით. და აი ინსტრუქციაში კიდე შეხედეთ რამდენი ფუნქცია აქვს, რაღაცების აწყობა შეგიძლიათ, რაღაცე კაცი, კაცუნა და ნუ უამრავი რაღაც ფუნქცია აქვს, გაერთობით ერთი სიტყვით ძალიან. მაგრამ რა, ვინ გაცალა, არ იწერდა თურმე კამერა, მაგრამ მაინც გაჩვენეთ და მაინც გავაკეთე. ეხლა დავიწყეთ ჩვენი 9 ამანათი. ჯერ განახებთ ვიზუალურად 9-ს. ნუ კაი, არ განახებთ, ძალიან ბევრია, 9 ცალია, დაითვალეთ მერე ვიდეოში თუ გნებავთ. დავიწყოთ ყველაზე დავიწყოთ უბრალოდ. არანაირი ყველაზე. დავიწყოთ. ეს არის ოქსიგენ სენსორი. აი ამის ყიდვაც მინდოდა და ეს თუ ის არის, რაც მგონია, ძალიან კაია. ეს არის სახლში გაზიო გაგეპარება, რასაც მე ვფიქრობ თუ ეგ არის, სიგნალიზაციას ტეხავს, რა, სიგნალს ტეხავს. და ძალიან მინდოდა ყოველთვის მეყიდა. მაგრამ ვიზუალზე თუ მიმჯეროთ, მე მგონი ეგ არაა. არა. მე მგონი ეს მანქანის ნაწილია და ვაფშე შევცდი. ხო, ნუ არ ვიცი. მანქანის ნაწილს გავს ძალიან, თუ არა. აი ეს არის ცოდნეებო, ყველა ქვეყნისა შეერთდით. აი ესეთი რაღაცა არის, აი ახლოს მოვიტან და განახებთ. ესეთი ორი წყვილია ოღონდ და მითხარით რა არის, რისთვის არის. ინსტალაციის ინსტრუქცია კი წერია, მაგრამ მანქანის არის, მანქანის გასაღები ახადია კი. ეს საბურავებში წნევის არის, თუ რა არის, ვერ გავიგე. საბურავებში წნევის იმას აფიქსირებს, მე მგონი, რამდენი აქვს წნევა. მანქანის ცოდნეებო, BMW-შნიკებო, დამიწერეთ, თქვენ უეჭველი ყველაფერი იცით ხოლმე და ამაზეც დამიწერეთ რა არის. კაია თუ ცუდია. მე კიდე მანამდე გადავხედავ ეხა ამას რო ჩავალაგებ რა ღირს. როცა არ იცი და ვერაფერში იყენებ, თავარი ღირებულებაა ხოლმე, იმიტომ ეხა მე ამას ვერაფერში ვერ გამოვიყენებ, ესე რომ ჩემთვის ღირებულებაა თავარი. ნახოთ რა არის და რა ღირს. 50 ზლოტი. ნუ 50 ზლოტი კიდე მისაღები ფასია, კაი ფასია, კაი რაღაცა.